Nigeria's ქალაქებში ქრისტიანებზე ერთმანეთის მიყოლებით ორი თავდასხმა განხორციელდა უცნობმა პირებმა უნივერსიტეტისა და ეკლესიაში მრევლ ცეცხლილოცვის დროს გაუხსნეს. დაღუპულია 21 ადამიანი, პოლიცია დამნაშავეებს ამდრომდე ეძებს. Nigeria's ჩრდილოეთით მდებარე ქალაქ კანუს უნივერსიტეტზე ცეცხლსასროლი იარაღისა და ბომბების გამოყენებით განხორციელებულ თავდასხმას 16 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. Უცნობმა პირებმა იერიში იმ შენობაზე მიიტანეს, სადაც ქრისტიანები ლოცულობდნენ. თავდამსხმელებმა ერთმანეთის მიყოლებით უნივერსიტეტის ტერიტორიაზე რამდენიმე აფეთქება განახორციელეს. მოგვიანებით კი შენობიდან გამოსულ ხალხს ცეცხლი გაუხსნეს. Როცას ვიწყებით, როცას როლისმა გავიგონეთ. Მე ქვემო ჩამოვედი, ყოფილი ჯარისკაცია, ამიტომ გაქცევაზე არც მიფიქრია. ყველა მხრიდან ისროდნენ, მათ უმისამართოდ დაიწყეს სროლა. Ადგილზე სამართალდამცველების მისვლის შემდეგ უცნობმა პირებმა მიმალვა მოახერხეს. 22 დაჭრილი უკვე გადაყვანილია კანოს სასწავლო ჰოსპიტალში. ჩვენთან 23 პაციენტი მოიყვანეს, 14 მათგანი ქალია. ჰოსპიტალში მყოფი ყველა პაციენტი საჭირო მკურნალობის კურსს გაივლის. ჩვენ მობილიზებული ვიყავს ექიმები, მედიდები და დანარჩენი სამედიცინო პერსონალი. Კიდევ ერთი თავდასხმა ნიგერიის ჩრდილო-აღმოსავლეთით მდებარე ქალაქ მაიდუგურუში მაცხოვრის ტაძარზე განხორციელდა. Ადგილობრივი პოლიციის განცხადებით, ეკლესიაში ღვთისმსახურების დროს შეჭრილმა პირებმა ცეცხლსასროლი იარაღით 5 ადამიანი მოკლეს. Თავდასხმებზე პასუხისმგებლობა ჯერჯერობით არც ერთ ტერორისტულ დაჯგუფებას არ აუღია, თუმცა უკანასკნელ ხანებში ისლამისტური დაჯგუფება ბოკო ჰარამმა კანოში ქრისტიანებზე არაერთი თავდასხმა მოაწყო. დაჯგუფების მიერ ნიგერიაში განხორციელებულ აფეთქებებს უკვე 180-მდე ადამიანის სიცოცხლე შეეწირა.